Իրաքի ղարիբաշումը Սոմխեցիսա და Ադրբայջանის კონფლიქტის ფარგლებში საბრძოლო ტერიტორიებზე დანაღმული ადგილების გამოაშკარებობასა და დაკავებულთა გათავისუფლებაში შეუცვლელი როლი ითამაშა ეს ფილიპ რიკერის შეფასება კავკასიის მოლაპარაკებებისა და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების საკითხებში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მთავარ მრჩეველს პრემიერ-მინისტრის სამუშაო ვახშამზე შეხვდა. ხარეებმა სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს იმშელეს რეგიონსა და სამხრეთ კავკასიაში შექმნილ უსაფრთხოების ვითარებასა და საქართველოს როლზე სომხეთ-აზერბაიჯანის დიალოგში. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარებისა და წინსვლისთვის ერთადერთი და მნიშვნელოვანი გზა მოლაპარაკებაა. Mi kharia rom davrundis sakartveloshi kveqanashi romolits kritikulad mnishnolovania regionuli mshvidobis stabilurobisa da urtier dakavshirebistvis. Gasul tselsats vimqopebodi ak da mchidrob tanamshamlovdi kveqnis liderebtan, rata mezobel kveqnebs somkhatsa da azerbaijan shoris mediatoris roli shegvesrulebina. Premier ministr Irakli Gharibashvilma sheusvleli roli itamasha dakavebulta gatavisuflebashi da sabrdzolo teritoriebze danagmuli adglebis gamoashkarebebashi. Evrokavshiris monitoringis misiis mkhardachiris gzit sakartvelo agzeleps regionuli usaptkhobis sakmeshi. Sakutari tsvleli shetanes da makharebs premier ministrtan qlav shekhvedra regionuli sakitkhobis gansakhilvelad. Ოქტომბერში ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებზე ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციის ხელმძღვანელი ვიყავი. ამ ვიზიტის დროს განვიხილავ, როგორ უნდა გაგრძელდეს ძალისხმევა რეგიონული მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის. მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ როგორ უნდა შეუწყონ ხელი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის მშვიდობიან გზით მოგვარებას. ზეწოლა განახორციელონ რუსეთზე შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. ამერიკის შეერთებული შტატები დღესაც ისეთივე ერთგულია და ეხმაროს საქართველოს უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფაში, როგორც გასული 30 წლის განმავლობაში. ეს მოიცავს ჩვენს მტკიცე ერთგულებას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ჩვენ ვამაყობთ, რომ საქართველოს გვერდით ვთქვათ რამდენადაც თქვენ მიისწრაფით ნატოსა და ევროკავშირის წევრობისკენ. ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ყველაფრის გაკეთებას, რაც შეუძლია თქვენს დასახმარებლად, რომ მიაღწიოთ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, რადგან ეს არის ის მომავალი, რომელიც სურს ხალხს და რომელსაც იგი იმსახურებს. მინდა მადლობა გადავხადოთ საქართველოს მოქალაქეებს სტუმართმოყვარეობისა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო პარტნიორობისთვის. თუ კი როგორც ქართველები ამბობენ, სტუმარი ღმერთის საჩუქარია, მაშინ საქართველო ნამდვილად არის საჩუქარი ისეთ სტუმრისთვის, როგორიც მე ვარ.